მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ვახო, ჩემთან ერთად არის ლაზარე. გამარჯობათ. და ამირანი. გამარჯობა. და დღეს ჩვენ ვთამაშობთ Minecraft-ის მოდს, რომელსაც ქვია No Words. არანაირი სიტყვა. დავიწყოთ. ხო, და დავიწყოთ. ვა! კარგი, თამაშობაში მეც შემოვალ. ამიკო აქ. აი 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 აი. ანათებს რაღაცა ის რა არის? ე, სადღაც არ შემიძლია შევიდე. მე არ ვიცი, მე მეორეზე ავდივარ. მეც. რაღაცა აბაზანაა. აა, ბიჭო, ისე ეს ნახეთ, ეს ის კოვზი რო ახატია, ეგ იცი რა არის? ხო. ძალიან ნელა ტეხავ და ნახე, რო მოიქნევ ხელს, ძალიან ნელა იქნევს. რა ნელა მიდის. მაგიტომაცაა, მე მეთქი გადაუტყდა. ო, ბიჭ. ე, აი აი აი, ანათეთ. აი აქ ეს რო არის? წამოაბა, ე, მოიცა, ქვემოთ ჩავალ მე, ქვემოთ. 2 hours later. არა, ქვემოთ არაფერი რო ჩანს. შუქი მაქვს აი რაღაც ასანთები ქვემოთ. რა შავს მეტი? აი ჯერჯერობით აი მე კარი ვიპოვე, რომელიც არ იღება. და ცოტა არ იყოს მე ოპა, მოიცა. აჰა, აი ავალ. დისკი ვიპოვე. რაღაცნაირად ცოტათი მეშინია. ე, ტელეფონია, ტელეფონია აქ. ო! დასაღები. აჰა, ჩვენ პიანინოზე ვუკრავთ. Million, zillion, jillion, dillion, cotillion times later. ა მორჩა. აჰა. ღირს. გვეღირსა. სამე. თურმე იმ ტელეფონზე უნდა დამერიგა. Living room-ი სადაა? ჰა? ქვემოთა. ქვემო. Living room-ი არის. ე, მოიცა აქ რაღაცა ოთახია. წამოყევი. დისკი აიღე? ხო! მწვანე რო ეგდო პიანინოს ოთახში და ეგ იმაზე ხო არ უნდა ჩავრთოთ. პირველ სართულზე რო არის. გრამაფონზე? ხო! აგე! და? მოიცა, მერე ეხლა შეიძლება კიდე რამე მოხდეს. რაღაცნაირი მუსიკაა ძველი და ეს სახლიც ძველისავითაა. აბა ზემოთ ის რამოდენიმე კარი რო არის, მაგეების გაღება ვცადოთ. ე, ეს რა ხდება? ხო ვთქვი? რაღაცა მოხდება მეთქი. No words. არაფერი ჩანს. ოპა, კარები. ხარ გააგდო. შემოდიხარ? რო? მოიცა, ჩემთან არა. გადმოატელეპორტე. შენ ვერ მოვასწრო ალბათ. რიჩარდ, არ გაბრაზდე? რა ხდება? აი კარი. ორი წამი გადმომატელეპორტე. კრუგი? არ იყო ეგ ადამიანი რიჩარდ. რო? აა, ბიჭო, ეგ ეხა არის რაღაცა ლაბირინთივით. ილუზიები. შენი ბრალია? ზემოთ კიდე რაღაცა წერია, ნახე. აგი, აგი. იქ ის ეს ყველაფერი სიმართლეა? ე. ლაზ გადმომატელეპორტე. გადი მანდ. ეს არ იყო ეს. ხო, სადღაცა სხვაგან ვართ. ავარ. წამო გავიყოთ, შენ იქით, მე აქეთ. აი. მე დამელოდეთ. აქეთ არაფერია, სკამია, აქეთ რა იყო? ლაზარე ისეთი გაბედული მირბე. სკამი? აი ხა იქით იქ. ისე გაუციანია. ოპა, დაინახე? რა? უკანა გაჩნდა, უკან ვიხედებოდი და რაღაცები გაჩნდა. წამოდი უკვე. ავდივარ, ხო. გალუცინაციები. აა ეხა მარცხნივ. რუნზე მიდიხართ? ოპა. ამოტრიალდა. ყველაფერი სკამი. ამოტრიალდა. თუ. საწვავი. რა დავარქვათ მას? ემილი. როგორც დედას? არა, კასანდრას ვფიქრობ. კი, ლამაზი ძალიან სახელი. ლამაზია. შემოვედი. გამარჯობა პატარა კასანდრა. დედას გავ. თავს ეს ღეც არ მოდის. რა მოხდა? ბიჭო, რაღაცა გუდიანი იყო. გუდიანი. გუდიანი. აუ ლაბირინთია. მანკალით. ლაბირინთი. არა, ლაბირინთი არა, არ შეხვიდეთ. რატო? მეც მაქვს ეგ. მაინც არ შეიძლება არაფრის გამო. მართლა ხო? რიჩარდ, მე ვიცი რომ შენი მუსიკა ძალიან გიყვარს, მაგრამ გთხოვ, არ დაივიწყო შენი ოჯახი. ემილი მითხრა რომ მთელი ღამე ფეხზე ხარ და მუსიკას აკეთე. მუსიკას აკეთებს. I know it. მე ვიცი რომ ეს რთული ისა illness საქმე. არა, ცუდად რო ხარ, ავადმყოფობა ხო? ცუდი ავადმყოფობა. მაგრამ შენი შენი ოჯახი უფრო ვიდრე შენი მუსიკა და მე რაღაცეები ბლა ბლა ბლა. აქ ვერ ვაღებ. მე ეს ბლა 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 წესით უნდა წაიკითხო. ტელევიზორ. ა პიანინო. ისა? ტელევიზორია. მანდ რა წერია? შენ გაქვს. კიდე ჩაბნელდა. წაიკითხე ვერ წამი. სინათლე იქ წამოიქეთ. სულ პიანინოებია. რა? პიანინოებია ჩავტკრე. ხო. ფუცე. უკან. მოიცა, გთხოვ მამიკო, მხოლოდ ერთი თამაში. მე არ მიჭამია არაფერი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. მომწერე მე ვარ ძალიან საჩესფილეთე. მომწერე რაც გინდა, მაგრამ უბრალოდ რაიმე მაჭამე და მოკეტე. პრობლემები განგრევს? მამიკო, შეგვიძლია თამაში ვითამაშოთ? ახლა დედა აღარ არის ჩემთვის. მოიცა, როგორ შეხვედი ბიჭო? აღარ აგარებ. შემომიშვი რა. რანაირად ჩემ. გადმომატელეპორტე. მე ვაფშე სახლში ვარ. ორივეს განვაგატელეპორტე. ხო. რა მიშუქი? კარი. აჰა, ეს ერთი. კარი. შენ. არ იზოლო. დეპრესიაო. შიში. სიკვდილი. შენ ხარ ცუდი მამა. შენ ხარ ცუდი მამა? 03 09. 03 09. დავიმახსოვრე. რიჩარდ. შო. ოპა. რაღაცა რა არის ეს? აი აღარა, კედელი აღარა. კედელი გაჩნდა. გადმოიტელეპორტეთ თავი. ჯერ მე გადამატელეპორტე. რეები ხდება? ბიჭო ეს ვაიმე გადმოგვატელეპორტე ლაზარე. საინტერესოს ვტოვებთ. მე ნახე რა ხდება? სად არის მამა? აქ ვარ. სად არის მამა? რა ხდება? აქეთ იქით დადიოდნენ რაღაცები. მანიკენები ხო? ხო, მანიკენები. ისა გახსენებები. წავიკითხავ რიჩარდ. მოიცა რაო? არ დაეხმარო მასო. მაგრამ პირიქით უნდა დავეხმაროს. აქ რა წერია? წამოდით. გააგრძელე რომ ითამაშო რიჩარდ. შევხვდი. გაანებე მას, მარტო კაი იყოს. Play შენი მუსიკა ჩართე, რიჩარდ. სადა ვარ? სხვაგან ვარ მე. უკვე შეცდომა დაუშვიე. ვეღარ აი მე სხვაგან ვარ. აუ, ოპა. ყველაფერი უკვე უმა. ხო. კამკარებში შევიდეს. სიმნელე. არა, იქით უნდა წავიდეთ. რა ხდება? ხო. მე მივალ. ხო, მოდით, ერთად შევიდეთ და მერე. აა, ვერ ხვდები. აა, შევხვდი. მოიცა ეს წავიკითხო უცებ. გამარჯობა, ჩემი სახელი არის რიჩარდი. მე არ შემიძლია დაგელაპარაკო ჩემი ცუდად ანუ ავადმყოფობის გამო. მე ვარ ძალიან დებილობა ფურცელი. მე ძალიან მიხარია შენი გაცნობა. წამოვყევით ახლა. გაჩე. ჩემი ჰობი არის კითხვა, მე კაი წარწერა იყო. და მუსიკა. წამოდი რა. მოიცა. არ გინდა წამოდი. That's great idea. კარგი იდეაა 3.9. მან ვიქნები. გეთავთοφია. წადი აქედან. წამოვყევი ამენ. მოდივარ, მოდივარ. გრამაფონ. ჰა? გითავთოფს ე. ითამაშე ჩემთვის რიჩარდ. არ არის ეს მუსიკა კარგი? რომელი? აი ეს ანუ წარწერა. აა, უე, გრამაფონი. მოიცა. მუსიკა. ნახოთ რა მუსიკა იქნება. ჩართე. ე, რა ხდება? ყველაფერი შავდება. ყველაფერი შავდება. ბოთი, რა გაღარა? ვაიმე. მომირჩა. სინელი. ხო, მეც. სო. ოპა, გამფუჭდა? ალბათ. დამძიმება მაქვს? და ხედველობა. სო, გამოსწორე. ვაფშე აღარაფერი მაქვს მე. არა, ეხა ისო ისა მაქვს. დამედო. ფურცელი გდია. აუ, ვეღარ ვხედავ. გამარჯობა რიჩარდ. ეს მე ვარ ემილი. გინდა ნახო ჩემი ჩემი სახე? არა. ჩემი მახინჯი სახე. არა. არა? არა? კი. მოდი ბოდიში რიჩარდ. მე დამავიწყდა. შენ არ შეგეძლო ლაპარაკი. შეგიძლია. ეგ არის ძალიან ცუდი. შენსავით. მოიცა რა ხდება? სად ხარ? მე ოთახში ვარ. შედი, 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 შედი. ბაბუ 32? ეს ყველაფერი იყო? სიზმარი? სიზმარი? რიჩარდ მოვედით და ვუნცავ. რიჩარდ სახლში ვართ. ოიმე, თვალები. რა? რანაირად ხედავ? დამძიმება მაქვს. მე ვფიქრობ, რომ მე უნდა შევცვალო რამ. შევცვალო რაღაც. დასასრული. დასასრული. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. ძალიან მაგარი იყო. დღეისათვის სულ ეს იყო. დაალაიქეთ ვიდეო. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და დააკომენტარეთ. ნახვამდის.